Dedim Momis beni ჯანმრთელი ადამიანი იყო. არავით ერთი ადამიანს ვერ ნახავრო მე ისეთი კაცი იყო ეს ჯეს სიტყვა პასუხით ისედაც ჯანმრთელი კაცი იყო. არ ვიცით რა მოხდა. კაც ქორწილში იყო ბათუმში თამადა 300 კაცის ქორწილში იყო ეს ადამიანი. თამადა პირველი თამადა იყო. მე ვიდა ამ კაცმა ყველაფერი ჩაატარა ყველაფერი და მოვიდა სახში. მოვიდა სახში კარგად გზნობდა თავს. მე პაცათეულიებს მოვიდა. 26-ში მოხდა ეს ამბა. Bir epazara tavli movida, ise ezoşi, imuşava, ola peri patara, şemam çivna otkva. Rom şemam çivna o, naha sitzhe gavu izoma da, ozda çüdmeti de sami konda sitzhe. İm sitzhe dan gamom dinare, ama yara peri yara o, paracetamoli dalia. Xoda, mire... Minut ara peri yara o, ekim tanı. Ara, ara. Sakşi, vakla ipikra, ban tüton ipikra. Kami geret, ez ara peri yara o, vakla ipikra da, dalia, paracetamoli da, ara peri kar. Mire, Albatta gripi memartebao da ragats, mara es kolidi ar konda gadanatani da ar vitsoda akhla man ra es ase damartebuli iqo es amba. Mere shvili tskhovrobs age me chemi zalia, magis shvili chemi zalia da. Movida man zalma da nakha mesi mama da ratsa feri ar meezona. Tetri feri konda mamamis sakheze. Khoda mama raferkharo igi age da. Ar vitsio ratsa shuuzlot var. Ხოდა ჩემ ბიჭ, მაშინეთ წევიყვანეთ, აი კაცი. ხოდა ისიდორეს სამ ზევით ისა და იქანე გაისინჯა. საზოგადოების ჯანდაცვის ცენტრში. დიახ, მაქანა და გაისინჯა და აღმოაჩინა ეს დავადება. კორონა. დი კორონა. ისე იგი 27-ში 27 28 რიცხვში ისე იგი. 27-ში ღმერთევიდა 28 რიცხვში. ისე იგი და აღმოაჩინა კორონა. ამ კორონიდან გამომდინარე მე დავრეკეთ რომ მოვიყვანეთ სახში ესე იგი აი კაცი გამოვიძახეთ სასრაფო ვითხრენ რომ ეს სასრაფოსო 112-შიო დარეკეთო და 112-იო გეტყვითო როგორ და თქვენი უბნის ექიმი გეყოლებათო თქვენი და იმას იზამთო გეპატრონებათ დავრეკეთ ახლა გადატრიფტულია კი მართალია რომ დევრიავატყოფები ყავენ და რაღაცა და დავრეკეთ და მოგვაქცია ნატო ექიმი იყო და თქვენო ასეო გითხრა რომ მე 111 თვითონ ვთქარით რომ მე დაუდასტურდა კორონა და გამოუწერა წამალი. გავიქეცით ეს წამალი მოუტანით. აი კაცი, წამალის დალია ერთი დღე დალია კაცმა ეს წამალი. მეტი არ დულევი. მეორე დღეს ისე იგი შევხედავთ აგერმეთკი და ისევ სასტრაფო გამევიძახეთ. ისევ სასტრაფო რომ გამევიძახეთ ამ კაცმა თქვა რომ მე ისა ამ ექიმმა თქვა რომ მე აი სოკოლიდიანი თუ ხო მოვიდა მეორე გზა რომ მოვიდა მოკვე პტარი იყო ეს კაცი შემდეგ ახლა ახლა მოკვდა აი კაცი დაძინებული კაცი ძინავდა გვეგონა ყველაფერი და მოკვდა ეს კაცი ეხლა გავრეკეთ მება მოგვაქციოს ახლა ლოგიში წენა 3 ღამის 3 საათის მერე მეუღლეთ ვერჩი ეწვა და ეო მაშობა რა ქვია ხროტინი ამუშო ამ კაცს ხროტინი რომ ამოუშვა დედა ამ კაცმა გადა ალბათ ეგონა რომ მე ისე იმაშობაო რა ქვია ვინმე იყო სამსახურებიდან პოლიცია იყო მე ერთი წუთით ხო და მოვისა ნახა აი კაცი გადმოაბრუნა და უკვე გადაწია თავი და უკვე ქტარი იყო და ორ დაგვირეკა ჩვენ მე ვედით შვილი ზეხალი ვარ მე მოვედით და უკვე მოვიდა სასტრაფოც სასტრაფოც და რეკენ რომ მე ჩქე ცუდათა კაცი მოვიდა და უკვე გვამიაო ხო პეპტარიაო. აი წევიდა სასრაფ. მე ვის მიმართოთ? ვის მიმართოთ? ამ კაცმა აგერმა სასრაფო წავიდა, მეტი არაფერი არ თქმი აგეს. მე დავრეკეთ პოლიციაში. იმ ბიჭმა, ვინც ხალწოხელის იყო, მორიგე, მერთმა აშენა მის ოჯახი, მართლა იმ კაცმა მომაქცია მე ყურადღება იმ ბიჭმა. დეიდაო ვიციო, მესმისო მართალია, მოვიდა ის ბიჭი, პოლიციელი. ხო და ჩვენო, ჩვენ მხრიდან რა რით დაგეხმაროთო მითხრა, ჩვენ მხრიდან რით დაგეხმაროთ? ხოდა დედა მეუთხარი, არ ვიცი, ალბათ რომ ადამიანი მეთქი მოთხარი, ან მას 112-ში უნდა დავრეკოთ, ან სასტრაფო უნდა მოგვივიდეს, ან მიცხე და ან და პოლიცია რაც ხარ დაგაკვალიონ. 3 საათის მერე მიცვალებული რომ არ ვეპატრონო, დაგეთ. მერე ახლა აგე რომელი საათია? ხოდა ახლა მევიტანეთ ჩვენი იმით ძლივს შვილი არ ყავს ახანა და არავინ არ ყავს. მისი გოგო აგე და გათხოვი. მითხარი, არი უნდა იწვენოს, ეწვეს ლოგინში.
60 წლის კაცი. შეხების უფლება არ გაქვს? შეხების უფლება, ხელი არ მოკიდოთო. დაგვიბარა ჩვენ სასრაფო. ხელი არ მოკიდოთო, არ შეიძლებაო მაგასთან ხელი შეხებაო, მითხრა. ხელი არ მოკიდო. მიცვალებული იწვეს ლოგიში და ჩვენ გარეთ გამევიდეთ და ვიტიროთ? აი რა გამოდით? მიცვალებულს ხელი არ უნდა მოკიდო? არ შეიძლებაო მაგასო ხელის მოკიდება. მაშინ მეთქინ მეუთხარი, გამოგვიყევით ვიღაცა, ვინ ვის უნდა მიმართო ეს მაინტერესებს კაცო, გამოგვიყევით ვიღაცა, ხომ და დაგვაკვალიანოს ადამიანმა რომ ვის უნდა მიმართო, ან პოლიციას მიმართო, ან პოლიციამ ასე თქვა რომ ყველანაირად ვtildeობ დეიდაო, რაი დაგეხმარო მითხრა. ეხლა გარდაცვლილი საწოლშია ვერ ეკარებით. საწოლშია მიცვალებული, საწოლში მიცვალებული არ გამარჯ. ისე იგი წუხელი 3 საათის მერე მიცვალებული საწოლში. ლოგიკაა. შეიძლება შეიძლება შესლა. ხო და ახლა ბიჭო, პოლიციას მიმართეთ. სასტრაფო იქით ჯანდაცვაში დარეკე, იქით მიმართე, ეგერ ნინოსთან დარეკე, თუ იქით დარეკე, დაკეთავეკე და ჩვენ არ გვენ რა ქენი ქტარი თქვენ დამარხეთ და მე ვერ გევიგე რაფერ უნდა დამარხავ დედა რა თქმა უნდა ვინმეს მოგმანა კორონით არ იყოს ქტარი აი კაცი კორონით რომ აქვს კორონით რომ აქვს ქტარი ამიზა თუ არა მე აი კაცი ანუ ადამიანი რომ მოგდება ხელს მოგკიდება ანუ ცოცხალი ადამიანი ხედავდი აი კაცი და მოგიქცა ხო და ეხლა გამოსავალზეებდი ჩვენ ამიტომ შევაწრიალეთ ყველაფერი დედა მომისმინე დედა სვანერად არ ჩამიტვალოთ ახლა 63 წლის გალი ვარ მე აბდალი არ გეგონოს ვინმე ხო მაგრამ მეც შეწუხებული ვარ მზეხალია ეს მოულოდნელი ამბავი მოგვიხდა ამset რომ მე კაცი გამოგვეცალა უცებ ხელიდან ორი დღის მანძილზე ორი დღე კაცმა დაამთავრა სიცოცხლე ორი დღეში კაცი მოგდეს უნდა კაცო ორი დღეში კაცი მოსული აგერ რა კაცი მოსულია ეს ძმა კაცი მისი აგერ მოსული ადამიანი რომ მე რეზოს დღემანდელი შობა მოულოცოთო ხო და ღვეძლებით აგერ კალათი ჩამოუკიდო ისერში მაზე აგერ ჭიშკარზე ხო და ჩვენ გავაღეთ ჭიშკარი და გვეუბნებით რომ მე კაცი გარდაცვლილია ხო და სახე და გვარი გარდაცვლილის როგორ გითხრათ ტარიელაძე რეზო რამდენი წლის იყო 70 წლის კაცია მაგცხოვრობა თქვენი სახე და გვარი ჩემი მზია ვქვია მე მზია თოდრია მზია თოდრია მძახალი დია კარგი თქო